ყოველ შაბათს 15 საათზე საკითხები, რომლებიც ყველაზე მეტად გაინტერესებთ, მხოლოდ მაღალი კომპეტენციის მქონე ფსიქოლოგებისგან, მარტა ქარუმიძესთან ერთად. 7 რჩევა ფსიქოლოგისგან, ბედნიერება მოაქვს სიმშვიდეს. ჭარბწონიანობის გამოწვევი რამოდენიმე ფაქტორი არსებობს. მთავარი კონკრეტულად ზედი გამოკვეთილი ფაქტორი კონკრეტული არ არსებობს. შეიძლება იყოს ფიზიოლოგიური, ფსიქოლოგიური, სოციალური ფაქტორებით განპირობებული, უფრო ზოგადად რო ვთქვათ განუმარტოთ რა არის ეს, შეიძლება იყოს ფსიქოემოციურ ფონზე გაჩენილი, მაგალითად სტრესის, ნერვიულობის დროს ვთქვათ, როდესაც ადამიანი იწყებს საკვების მიღებას, ჭარბი რაოდენობის საკვების მიღებაზე აქვს საუბარი, რის გამოც შეიძლება ის გახდეს დამოკიდებული კონკრეტულ პროდუქტზე, მაგალითად შეიძლება ტკბილეულზე ან რომელიღაც კონკრეტულ პროდუქტზე. არ მოიხმარდეს უბრალოდ ბევრი რაოდენობის საკვებს. რაც შეეხება ფიზიოლოგიურ და სხვა მიზეზებით გამოწვეულ ჭარბწონას, შეიძლება იყოს სხვა ტიპის დარღვევები და სოციალური ფაქტორებით შექმნილი, ესე რომ ვთქვათ, udroობა, ვთქვათ, რომ ვერ იკვებებოდეს დროულად და ასე შემდეგ. ზოგადად პრობლემა მწვავეა და დგას დღის რიგში საკმაოდ, დგას როგორც დასრულ ადამიანებში, ასევე ბავშვებშიც და მოზარდებშიც. ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემაა შეიძლება ითქვას ჯანმრთელობის კუთხით, რადგანაც იწვევს უამრავ სხვა დაავადებას. შესაძლოა ჭარბი წონა გამოწვეული იყოს ფსიქოლოგიური ფაქტორებით, თქვათ მიზეზებით, მაგრამ შემდგომ უკვე გადადის ორგანულ დაავადებაში და ვიცით, რომ ეს არის ენდოკრინული დაავადება, რომელიც სხვადასხვა ტიპის დარღვევებს იწვევს ორგანიზმში, სხვადასხვა ტიპის დაავადებებს. ესეთი დაავადებები შეიძლება იყოს კურსზარღვთა დაავადებები, ინფარქტები, ინსულტები, თქვათ შაქრიანი დიაბეტი და მათ შორის სიმსივნეებიც კი. რაც შეეხება მისი გადაჭრის გზებს, ყველაზე სწორი და ამ შემთხვევაში კარგი გამოსავალი არის ის, რომ ვიმუშაოთ კომპლექსურად, ისე როგორც ფსიქოლოგი, ასევე ექიმი და თქვათ სპეციალისტები იყვნენ ჩართული ამ პროცესში, გამოვარდნოთ ჯერ ფიზიოლოგიურად ან ორგანულად რა ტიპის პრობლემა აქვს მას და იმ სპეციალიზაციის ექიმი იყოს ჩართული და მათ შორის ჩართული იყოს ფსიქოლოგი, რომ იმუშაოს კვებით დამოკიდებულებებზე, დაეხმაროს პაციენტს შეცვალოს კვებითი ქცევა, მოიწესრიგოს კვების რეჟიმი და იყოს თავისუფალი საკვებისგან. საკითხები, რომელსაც ვერ უმკლავდებით, დაბრკოლებები, რომლებსაც ვერ ლახავთ, კითხვები, რომლებსაც ვერ სცემთ პასუხებს. თანამედროვე ფსიქოლოგია თქვენი პრობლემების წინააღმდეგ. პასუხები ყველა თქვენს კითხვაზე ერთ გადაცემაში. 7 რჩევა ფსიქოლოგისგან. იცოდე პასუხები. იყავი მშვიდად.